ყოველი ხაზითა და თითოეული მრუდით, რომელსაც ვქმნით, ჩვენ მიზნად ვისახავთ ადამიანების სივრცის აღქმის სრულყოფას. ჩვენი ხედვა იყო შეგვექმნა ნამდვილად უნიკალური ადგილი თბილისში, ისეთი როგორც ქალაქში არსად გვხვდება. ჩვენ გვჯერა, რომ ორგანული და მეტად განსაზღვრული სივრცეები საუკეთესო საცხოვრებელი გარემოა. Citizen Central Park-ი მდებარეობს თამარაშვილის და უნივერსიტეტის ქუჩების კვეთაზე და წარმოადგენს გამორჩეულ ურბანულ პროექტს, რომელიც შექმნილია თანამედროვე ცხოვრების წესისთვის. პროექტი მოიცავს ოთხ საცხოვრებელ ბლოკს და მულტიფუნქციურ თაუერს, საკუთარი ტბით, რეკრეაციული ზონით, სავაჭრო და გასართობი ცენტრით, ავტომობილისგან თავისუფალი შიდა ეზოთი და არტ-ჰაბით. ასეთი მასშტაბის მულტიფუნქციური ცათამბჯენი თბილისისთვის ნამდვილი გამოწვევაა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ზაჰა ჰადიდ არქიტექტსთან თანამშრომლობაში არის ყველა ფუნქციის თავმოყრა, ისე რომ შეიქმნას ჰარმონიული სინთეზი ყოველდღიურ ცხოვრებაში. განსაკუთრებით გახარებული ვარ, რომ ამ პროექტზე თბილისში ვმუშაობ. ეს ჩვენი პირველი ნამუშევარია საქართველოში. მჯერა, რომ ეს პროექტი დიდი განაცხადია მომავლისკენ. Citizen-ი ქმნის საკუთარ მომავალს, მაგრამ ამავდროულად მემკვიდრეობასაც ატარებს. ის რაც Citizens ნამდვილად გამოარჩევს არის მისი ამბიცია შექმნას თბილისის ახალი ურბანული გამოცდილება. ცათამბჯენის ფორმა გავს მომავლისკენ მიმავალ კიბეს. ის არ არის უბრალოდ მოცულობის ვერტიკალური გამეორება. ეს არის ფორმა, რომელიც ცაში მიიწევს, ფუძეზე ფართო და მყარი, ხოლო ზემოთ დინამიკური, ელეგანტური და მსუბუქი. ყველაზე მეტად იმით ვამაყობ, რომ შევძელით კონსტრუქციის შესაძლებლობების, რაციონალურობისა და ეფექტიანობის შერწყმა უკიდურესად საინტერესო დიზაინთან. ვფიქრობ, ეს ძალიან დელიკატური ბალანსია, რომელსაც Citizen-თან ერთად მივაღწიეთ. ჩვენ იდეალური პარტნიორები ვართ. ზაჰა ჰადიდ არქიტექტსის გუნდთან მუშაობა დიდი გამოცდილებაა. ეს ცათამბჯენი გახდება მთელი პროექტის შემკვრელი გვირგვინი, რომელიც თბილისის არქიტექტურულ მნიშვნელობას გლობალურ რუქაზე სრულიად ახალ დონეზე აიყვანს. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე ამბიციური პროექტია, რომელიც საქართველოს ბოლო პერიოდში ვნახავთ. ის დააწესებს ახალ სტანდარტს და აჩვენებს თბილისელებს, თუ რა შეუძლია მათ ქალაქს.